უკვე გადავწყვიტე პირველად ცადოთ მეტროში წასვლა დამოუკიდებლად. ვიდივარ პარკში კატოსთან ერთად და მოახოთ როგორ შეძლებ საერთოდ გარკვევას ცოტა. სამი აპარატები სადაც ფუს რიცხავ, სადაც შეგვიძლია აბლა. რაც რიცხავ პარკში. აკა შეგვიძლია ბარათი ფული ჩარიცხოს. აკაც ორებ ამას. მეტროს პარკს. ხო, თახას მე ჩავარდას. გამდესაც კი. ხო, ის არის ბოლო გაჩერება. აა, კონეები ბოლო გაჩერება. ეს არის მეტროში. მეტროს ჩამწეანო სამუშაო საათები, ფერები, რიგების მიხედვით. კალიასკი პრობლემა არ იყო შემოსვლა. უფრო მარტივად შემოვიდით, ვიდრე დრო დაგვეკეცა და ფერი ამბე. ორა ერთის ხარ. და ხარ მოვა. რა კარგია ღია მეტროები როა. აი ერთ წუთზე. პირველად არის მეტროში. Parkside Avenue-ზე მოდით. ა ზუსტად იგივე ადგილას მოვედით. მომახმო. ძალიან მარტივად მოვედით ფოთაშორის. როგორც ხედავთ, არის ცალკე ექსა. დაყენებულია შუქნიშანიც.
I knew from the first.